მტკვრის მარცხენა სანაპიროზე, ხუდადოვის ტყესთან, დევარტ გრინ გარდენსის საცხოვრებელ კომპლექსში სამშენებლო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. ამ ეტაპისთვის ჯამურად ხუთსართულიანი საცხოვრებელი კორპუსის მესამე სართულის მონოლითური კედლებისა და სვეტების მოწყობა დავასრულეთ და დაიწყო მეოთხე სართულის სამშენებლო სამუშაოები. შეიძინეთ ბინა დევარტ გრინ გარდენსის მულტიფუნქციურ საცხოვრებელ კომპლექსში და მიიღეთ გადახდის საუკეთესო პირობები. პირველადი შენატანი 10%-დან. კვადრატულის ფასი $990-დან ნაცვლად 1050-ისა. ერთიან შენატანზე 5%-იანი ფასდაკლება. ასევე 20-მდე შიდა უპროცენტო განვადება. ა ბლოკის მშენებლობა სრულად 8 თვეში დასრულდება და მობინადრეებს 2025 წლიდან ახალ ბინაში შეეძლებათ ცხოვრება. აირჩიე ბინა დევარტ გრინ გარდენსში და იცხოვრე ქალაქის ცენტრში, ტყის პირას.